ამ ქალაქში გაკეთდაის რაც არასდროს არცეთ თავრობას არ უკადრებია ფოთელებისთვის და ფოთელობა არ შეულაც. აი ამ ქალაქში არასდროს პრეცედენტი არ მომხდარა ისეთი რამ გაკეთდა. მე ძალიან მაინტერესებს ვინ იყო ამის ორგანიზატორი. ძალიან იცით რა აქციაზე შეხლა შემოხლა და საშინელი სიტყვების როლა. ჩვენ მოვიდიოდით მშვიდობიანი აქციის ჩასატარებლად. რომ არა ის დახვედრა, შემზარავი და ყველა ზღვას გადასული, რომ იქ არანაირი შეხლა შემოხლა არ იქნებოდა. თქვენმა უფროსმა, მამამარჩენელმა სეთურმა შეპირდა ხალხს პროპორციული არჩევნების ჩატარება. ხომ რამის თქოს გვალაპარაკობ? ჩვენ მოვითხოვეთ იმ სიტყვის აღსრულება. მეტი არაფერი. ყველა სხვას გადასვლა. რაც მე არ გამიხატა და გითხარით დღეს და გამიხატებოდა რა უსულო. აქ შედან ადამიანები? აქ შედან ადამიანები? აი ამის პირდაპირ გამიხატა რომ ვერ მახე მაგრამ მე გამიხატებდა თქვენ სულ არ მინახეთ იქა. მიზანი აი ყო მოდიოდით ბლოკლოგი უნდა დაგეტოთ? სიმბოლურად ფიქტიდება. ვიზუალურად დაგეტოთ. სიმბოლურად კარები. სიმბოლურად დასჭირდა და მე გამოვაფერე ფოტო აგვარებს მოგო. შევარდა სვაგიები. ქუჩაში ვარ და უკვე და გამოვფომესო. უკაცრავად. თქვენი თქვენი აქცია ხალხშივე იყო არა შეგეძლებს. თქვენ მოწოდება ეს ნახტება. ეს ისეა მე გამოვიმართო კონუხებელი. უკაცრავად რა ბეკა. თავშივე. მე ადამიანები მაგარია. ნამდვილად კიბატო არ უკვე და ნამდვილად მოსაწონია ის რომ პროპორციული არჩევნები უნდა ჩატარებულიყო საქართველოში და დღეს ვაკოპილია. თქვენ მოწოდეთ როგორც ახალგაზრდა. თქვენ მოწოდეთ. არ გამოდგა. მე მითხრა რომ მაჟორიტარი გავდეს ხალხ მე რა გიძახ სამატონ დარეჯა. მე ხო ისე. გოდის მაჟორიტარი გოდისთვის რასაკეთებს ხო გაქვს ინფორმაცია? არა, სარაკეთებს მიშა. ის გაუგეთებია, ის მომხდენას გაუგეთებია იმასე მეტი. ასე რა წეგუნდა და დასაცავი. რომეთებას გაუგეთებია აქციაზე მუსიკალი. იმი მე გაიგეთებია. რაც მაგ მაინცაც ისე. მე ადამიანი. ერთი გაგეთებია. ერთი გაგეთებია. საგრემოს დავდოვე შემდეგ. საგრემოს დავაზე საკათველო უკაცრავად გინდა თქვენ?